Მოგესალმებით, კოლეგებო, cu acuz gărtii nebuli comitetii scutoma, ჩვენი კომიტეტი corumi cu acuz ataris cani hilos sakitchi, cu acuz ori sakitchi, esaris sakartvelos președintes mier sakartvelos eronul banki sapchos cerul stanam doba de asarcheva tsarmot genili, nana keinishvilis candidatura. Mohsenebeli, Batoni Gheorghi Schiladze. Da, meore, Sakartvelos prezidents mier, Sakartvelos eronul banki sapchos tsevris tanamdobaze asarchevat tsarmodgenili Teimuras Khomerikis candidatura. Aseve Mohsenebeli, Batoni Gheorghi Schiladze. Es ari chven dghis tsesrigi da davamtkitsot tsinadrobs. Batoni Davut. Mogesalvebit, tsarmodgenili gvaqs dghis tsesrigi, chven chesavamisa da ori sakitqi gvaq dghis tsesrigi dgatvalisirebuli, tkhotkeji uqarot da khare daujirot ro dghis tsesrigi tvimushaot, vinaris momkhre. Didi maloba. Chesavamisa dghis tsesrigi tsarmodgenilia da albot pato. Ke bato. Patak tkhot. Kolegobo, reglementisa da kanondevlobis mikhedvit, ekhla vtkho Baton Gheorghi Schiladze tsarmogidginos kandidatebi. Მოგესალმებით, ბატონო კომიტეტის თავმჯდომარეებო, მოგესალმებით პატივცემულ დეპუტატებო. Მოგხსენებათ, ბოლო ორი დღის განმავლობაში საქართველოს ეროვნული ბანკის გარშემო განვითარებული მოვლენების შემდეგ პრეზიდენტს არ მიაჩნია, რომ არსებულ ვითარებაში როცა არის ნათელი საქართველოს ეროვნული ბანკის ქართულ ხალხს თუ კონკრეტულ პირებს ემსახურება. Am ვითარებაში წარმოადგინოს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის კანდიდატები, შესაბამისად კანდიდატებიც არ არიან კომიტეტზე წარმოდგენილი. Აღნიშნულ მდგომარეობაში, სანამ არ გაირკვევა ეროვნული ბანკის გარშემო სიტუაცია, ჩვენ უარს ვაცხადებთ კანდიდატურების წარმოდგენაზე. Დიდი მადლობა. კი ბატონო. Ერთი ისა ეხლა კამაც არ ვაპირებ პირველი რომ კანდიდატურა წარმოდგენილია და არ არის მექანიზმი არანაირი კანონში სადაც მისი გაწევა შეიძლებოდეს. Სამწუხაროა რომ დღეს არ ბრძანდებიან კანდიდატები. Მე ყველას მიცემ უფლებას ბრძანოს ბატონო ირაკლი, მაგრამ ჩვენ კომიტეტი ყველგანაც უნდა ჩავატაროთ. Იმედია ბრძანებს თუ არა და ეს ბატონი გიორგის ნება არის. Ჩვენ ყველგანაც ჩავატაროთ კომიტეტი. Tu ar moviden, ar da guapases, țină de la mecneve, ar copti da scuna, dau țurut magram. Ce va vorbi ria ni vada, orcui da vam tare. I se zalient, o tai momis mintras. Ce în tavi zroze, canoni de atuali se nebuli troit, sami tri tadre, tau de vid saice, ce văd cobinet administrația, mi uire timțul și tahmoba, rocea tare boli cu dresesc tom, anu, cu el canoni dat suli. Șemdegi, ce în goc zori cu era, და სამტკიცებლად კანონდებლობით. Ერთი კვირა უკვე გასული. Ამიტომ ჩვენ ამ კომიტეტს ვერ გადავდებთ და ჩავატაროთ ასე წინადადება მაქვს და იმის გამო როგორც მოიქცენ კანდიდატები, ისეთი პასუხიც გავცეთ. Რა შეეხება შემდეგში განხილვას? Ეს პრეზიდენტის პრეროგატივაა, მას შეუძლია ხვალვე წარმოადგინოს ახალი კანდიდატები და განხილვაში შევიდეს. Ჩვენ ამას ვერ აუყვებით. Აღარ მინდა ახლა შეთქმულების თეორიებზე ვისაუბრო. Წარმოდგენილია და რატო არ წარმოადგენს რა მიზეზია კიდე ხوارაფერს იგონებენ არამე მაგრამ არ მინამ თემაზე ლაბარაკი. ჩავატაროთ კომიტეტი, მივიღოთ გადაწყვეტილება, ჩემი წერნება იქნება უარყოფითი იყოს და ნანჩენი ცხოვრება გვაჩვენებს. ბატონო სანდრო და ბატონო ირაკლი. Ბატონო პატა, ბატონო გიორგი, შეხმის სიტუაციაში მართლა ხო რაღაც ექსტრაორდინარული სიტუაციაა და ამიტომ ხომ არ
დაგვეწყო თუნდაც კომიტეტში, მაგრამ უბრალოდ გველაპარაკა რა არის ეროვნული ბანკის კანონი, საერთოდ რა ხდება, აი კანონის დონეზე რა შევებით იქ, იმიტომ რომ ეხლა კი არის საბჭო სამი კაცისგან თუ ოთხისგან რომ შედგება, მაგრამ რეალურად ყველაფერს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი წყვეტს ჩვენი კანონით, რაღაც ცირე ტექნიკური საკითხების გარდა და აი მინიმუმ ეს რო დავინახოთ, რომ აუხსნათ თუნდაც ადამიანებს, რომ ეს საბჭოს წევრები ძალიან სპეციფიკური თანამდებობაა, რომ ყველაზე მეტი რა ვიცი, ან შეიძლება ხანძლივი პენსია იყოს, ან რაღაც ვიცე-პრეზიდენტი თუ გახდა რაღაც აღმასრულებელი ფუნქციები დაეკითხოს, მაგრამ უბრალოდ აი კანონი რომ ახინჯი გვაქვს ამაზე შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ რადგან ეს სიტუაცია არა, მე არ მგონი რომ ეს რაღაც გადავჭათ ახლა მომავალში, ხო, მაგრამ იქნებ კანონი მაინც შევცვალოთ, რომ სხვა პოლიტიკურ სიტუაციაში რაღაცნაირად უკეთესი სიტუაცია შეიქმნას და ამაზე მოვაწყოთ დისკუსია კომიტეტის მარლებში. მადლობა. ბატონო საბუკ, ეხლა უბრალოდ პასუხს გავცემ. ეს საკითხი რა თქმა უნდა დღევანდელ ფარგლებს ცილდება და დამერწმუნებით რომ აქ რენე კანონს სახელმწიფოში ვერ განიხილავთ. ზოგადად მე შემიძლია ვთქვა რომ სავალუტო ფონდი გამოთქვა სურვილი და გარკვეულწილად მოთხოვნას ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ ძალიან არის მონდომებული რომ იგივე საბჭოს წევრების უფლებამოსილების გაზრდა სტრუქტურული და ამ თემაზე მუშაობენ. ჩავერთოთ ყველანი ერთად, მაგრამ ამ წუთში ამ საკითხზე მე არ ვიცი რა თქვა. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, ცალსახად ის კანონი, რომელიც ბევრს არ მოწონდა, ფაქტია რომ ამუშავდა. წარმოგიდგენიათ ახლა ეს კანონი რო არ მეგვეღო, ვიზდეთ საუბარი იყო იქ ვინცაც უნდა შეესრულებინა, არც ერთი აღარ არის. ანუ ახლა ჩვენ იქნებოდით პრეზიდენტის გარეშე და საბჭოს გარეშე. საერთოდ პარალიზებული იქნებოდა ყველაფერი. აი ეს არის სიმართლე თუ გინათ, ის კანონი რომ მივიღეთ, რა შედეგი გამოიღო. მაგრამ ეხლა დავანებოთ, შოკირატო ჯაკრო, ნახეთ ვიღაცა არის ალბათ, ის ქალბატონი ხომ არა? გარგით. ესე იგი, ჩვენ დაუბრუნდეთ საკითხს. ბატონო გიორგი, თუ თქვენ სხვა რა გქონთ, დაბრძანდით, გნებავთ დარჩით, გნებავთ არა, ჩვენ კომიტეტი უნდა გავაგზავნოთ. მადლობა. აი ეს დავამატებთ შეიძლება. კი ბატონო, დავამატეთ. ბატონი რაკი საქმე მოიჭი შეკითხვა. ირაკლი მოგცემოთ ცილ, სიტყვას მოусმინოთ და გადაცეთ პასუხი. კან ბატონო პატა ბრძანეთ რომ დოკუმენტაცია წარმოდგენილია, მაგრამ მე გითხარით რომ ბოლო 2-3 დღის განმავლობაში რადიკალურად შეიცვალა ეროვნული ბანკის გარშემო სიტუაცია. გუშინ სამა ვიცე-პრეზიდენტმა ბატონმა პაპონალეჟავა, მარჩენ მესტრიშმა, ნიკოლოზ გაგვამ, ასევე პრეზიდენტის მოვალეობის, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულების მრჩეველმა ბატონმა გიორგი ბაქრაძემ დატოვეს თანამდებობები. შესაბამისად, სანამ არ გაუქმდება ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულების 2023 წლის 19 სექტემბრის ბრძანებულება, მანამდე მიზანს შეუწყვილად მიგვაჩნია კანდიდატების წარმოდგენა კომიტეტში. დიდი მადლობა. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა გიხდით, ნებავთ და ეს არის, ნებავთ აბრძანდით, ეგ თქვენი ნება არის. კი ბატონო, წარმატებით. კეთილ ბატონო ირაკლი გისმენთ. პროს ყოვლისა, ბატონ გიორგი, მინდა რომ ორი წუთით მოისმინოთ. ეს ახლა რასაც ჩვენ აქ ვისმენდით და მოვისმინეთ, პირველი ეს არის რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციას კანონი არ ესმის და ვერ ერკვევა მის ციხრმებში, იმიტომ რომ წარმოდგენილია კანდიდატურები და თქვენ ახლა უკან გაწევთ მექანიზმი არ არსებობს. ეს ერთი. მეორე, პრეზიდენტმა ისევ თავისი ურჩობით წარმოადგინა ორი კანდიდატი, რომელიც არისო კონსულტაციის შედეგად შერჩეული. და თქვენ აპრიორი იცით, რომ პარლამენტის უმრავლესობა, კომიტეტის უმრავლესობა ხარს არ დაუჭერდა და ამიტომ რო არ შერცხვეთ, ამიტომ ეხა უკან გაწოვის მექანიზმები ამუშავე. და მესამე, ცდელობა რო საბოტაჟი შექმნა საბანკო სისტემაში და არ გამოგივიდათ. ასე რომ ეხლა გაგრძელდება პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი კანდიდატურების განხილვა, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო შეთანხმებული და შესაბამისად კომიტეტი მიიღებს გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირო თუ არა. მაგრამ კიდევ ერთხელ მოხდა ილუსტრაცია, რომ პრეზიდენტი, როგორც კონსტიტუციას არცემს პატივს ჩვენი ქვეყნისას, ასევე არცემს ამ წარმოდგენილ ვითარებაში ამ პროცედურებს პატივს. და ვისურვებდი, რომ მეტად კომპეტენტურად მოიქცეს. ყავხართ მრჩევლები და დაგიჯეროთ, მოისმინოთ, იმიტომ რომ უხერხულში ვარდება კალბატონ პრეზიდენტი და მან უნდა დაიცვას კონსტიტუცია და ქვეყნის ინტერესები და ემსახუროს ქართულ ხალხს და არა ვიღაც ვიღაცებს, ვისაც არ ეუნდა ამ ქვეყანაში სიტუაციის. დიდი მადლობა. ძანეთ. ბატონო ირაკლი, პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი და კონსტიტუციას თუ ვინმე არ უღებს, ეს არის უმრავლესობა, მინდა გითხრათ, როდესაც ეროვნული ბანკის საქმიანობაში პირდაპირ თუ ირიბად ერევა,
საქართველოს კონსტიტუციის 78-ე მუხლის მესამე პუნქტის თანახმად ეროვნული ბანკი თავის საქმიანობაში არის დამოუკიდებელი და მასზე რაიმე ზეგავლენის მოხდება ყოველად დაუშვებელი. ეს არის ვითხარით გაწევა რის საფუძველზე? ალბათ დანარჩენი მექანიზმი, ბატონ გიორგი, მიხელავს თუ არა სანამსახურად. მექანიზმი მითხარით პრეზიდენტ ხარო მოხვედით აქ და უხერხულ სიტუაციაში ჩაგაყენეთ პრეზიდენტმა. გაწევის მექანიზმი მითხარით რომელი პუნქტით, რომელი მუხლით წარმოადგენთ? Ai asta, dumneli da, armata vezi că sunt cu ei, piratat, patim sunt vara. Cargit. Cargit. Meg upromete githarit. Ramba vii, coelas gaxot, canoze. Dahla da pic, de sunet dat coas. Iscanul ni ruar micul, cu visuna și esul libian, prezidentii s-a însapcios mă oleoba. Patonu? Dacă atât scotile vașe lube, esicos, hoals, hoaicos, es horeba. Ხო მოხდა ეს რეალობა? ამიტომ დაზღვეული უნდა ვიყოთ. Კარგი, მოდი გადავიდეთ საკითხზე. ვიხილავთ, თავისთავად ვერ იქნება სრულყოფილი ჩვენგან დამოუკიდებლად სამწუხაროდ, არ დაფასდა კომიტეტის სხდომა და არ მობძანდნენ, ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა გაიგონეთ რაც თქვა, კი ბატონო, ეს მათი ნება არის და მათი სურვილია, ჩვენ ჩვენი გავაკეთოთ. Მე ახლა ბიოგრაფიას არ წავიკითხავ, იმიტომ რომ ყველას გაქვთ დარიგებული, თუ ვინმეს არა გაქვთ მითხარით და გინდა წავიკითხავ და გინდა მოგცემ, თუ ყველა წარმოდგენილია. ერთი შემიძლია სივებთან დაკავშირებით ის თქვა, რომ მართლა სოლიდური სივები აქვს ორივეს, რასაც ტყუილს ვერ ვიტყვი, ნორმალურია, დიდი გამოცდილება ქონიათ, მაგრამ მოცემულობა ეს არის. ამიტომ ბატონო დავით, დავაყენოთ კენჭის ხაზზე, თუ ვინმე აზრის გამოთქმა გინება აქვს, ბრძანეთ. Აზრის გამოთქმა მაშინ ბატონო დავით ხო დავაყენოთ. Კი ბატონო, დიდი მადლობა. იგივე მინდა მეც აუცილებლად აღვნიშნო, რომ წარმოდგენილი არის კომიტეტის წევრთან კანდიდატების სიები, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს არ არიან განხილვაზე წარმოდგენილი კანდიდატები და ამ ფორმატში გვიწევს ასევ შელობა და ალბათ მე მგონია, რომ არ იქნება მიზანშეწონილი ამ შემთხვევაში, რომ ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი, ბოდიში ვიხდი, თქვენ როცა საუბრობთ ხოლმე, მე მგონი ხელს არ გიშლით და შესაბამისად, რა თქმა უნდა. ამიტომ მე მგონია, რომ მიზანს შეწონილია, რომ არ დაუჭიროს კომიტეტმა მხარი, რადგან არ არიან წარმოდგენილები კანდიდატები და არ მოგვეცა შესაძლებლობა მათ მოგვესმინა, რამდენადაც შტამბეშტავი არ უნდა იყოს მათი განვლილი პროფესიული ცხოვრება. თქვენი ცნებართვით, მაშინ მინდა გთხოვოთ კომიტეტის წევრებს, რომ პირველი კანდიდატი ქალბატონი ნანა ყენიშვილი დავაყენოთ კენჭის ხრაზე, ვინ არის მომხრე, რომ მხარი დაუჭიროთ ქალბატონი ნანას კანდიდატურას? დიდი მადლობა. Არავინ შესაბამისად არ არის მხარდაჭერილი ქალბატონი ნანას კანდიდატურა და შემდეგი კანდიდატი გახლავთ, ბატონი თეიმურას ხომერიკი და ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭიროთ? შესაბამისად მომხრეც არავინ არ არის, ბატონ თეიმურაზეც, აქედან გამომდინარე. Sandro, თქვენ სახართ მომხრე, რასაც უყურებ ოპოზიცია ამ შემთხვევაში გვეთახმება, ეს უშვიათ გავარაგლისია ხო? Შესაბამისად ჩვენი მხრიდან, კომიტეტის მხრიდან გაიგზავნება უარყოფითი დასკვნა, არ არის მხარდაჭერა არც ერთ კანდიდატის მიმართ. დიდი მადლობა. Მადლობთ. Კოლეგებო, რადგან ჩვენ წამყვანი კომიტეტი გვაქვს, ჩვენ უყრით დასკვნას, რომელიც პარლამენტს ეგზავნება. დასკვნა გამოიყურება შემდეგნაირად. ამ წუთში ჩვენ, რადგან გაცხადებული არის, რომ ხარს არ უჭერთ, კენჭს უყრით, ანუ ხელი უნდა აუწიოთ, ასე ვთქვათ, რომ უარყოფით დასკვნას ქალბატონთან და ბატონთან დაკავშირებით. Ანუ კითხულობთ დასკვნას. Კომიტეტი მხარს არ უჭერს პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ ნანა ყენიშვილის კანდიდატურის არჩევას ეროვნული ბანკის საბჭოს წევრად და მიზანშეწონილად მიაჩნია პარლამენტის პლენარულ სხდომაზე კანდიდატურის განხილვა მოხდეს მოსმენის გარეშე. Პირველი, ვინ არის მომხრე? Და მეორე იგივე არის ბატონი თემურ ხომერიკი. იგივე ერთ-ერთი, ვინ არის მომხრე? Კი ბატონო. უარყოფით დასკვნას ვიღებთ. საკითხი დასრულებულია, მადლობა ყველას მობრძანებისათვის. Მადლობ ჩვენ დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის დღის ესე გათვალისწინებული საკითხები ამოწურული და შესაბამისად კომიტეტის სხდომა დასრულებული.